თავი მიათე ძნებო ჩემი გული სურვილი და ჩემი ვედრება ღვთისადმი ისრაელისათვის არის რათა გადარჩნენ ვინაიდან ვუმოწმებ მათ რომ აქვთ გულმოდგინება ღვთისადმი ოღონდ არაშეგნებულად რადგან ვერ შეიცნეს ღვთის სიმართლე საკუთარი სიმართლის დადგენას ცდილობდნენ და ღვთის სიმართლეს არ დაემორჩილნენ ნედან ქრისტე არ ჯულის დასასრული ყოველი მორწმუნის გასამართლებლად რადგან მოსე ჯულის სამართლიანობაზე წერს რომ მისი შემსრულებელი კაცი მისი თიცოცხლებს ხოლო რწმენის მიერი სამართლიანობა ასე ამბობს ნუ იტყვი შენს გულში ვინავა ზეცაში ესე იგი ქრისტეს ჩამოსაყვანადან და ვინ ჩავა უფსკრულში ესე იგი ქრისტეს მკვდრეთით ამოსაყვანად მაგრამ რას ამბობს იგი? ახლოა შენთან სიტყვა, შენს ბაგეში და შენს გულში. ესე იგი, წმენი სიტყვა, რომელსაც ვხადაგებთ. იმიტომ რომ თუ შენი ბაგით აღიარებ, რომ იესო უფალია და შენი გულით ირწმუნებ, რომ ღმერთმა მკვდრეთით აღადგინა, იგი გადარჩები. ვინაიდან გულით სწამთ სიმართლე, ხოლო ბაგით აღიარებენ გადასარჩენად, რადგან ამბობს წერილი. ყოველი მისი მორწმუნე არ შერცხვება და ამაში არ არის განსხვავება იუდეველსა და წარმართ შორის ვინაიდან ერთი უფალი არის ყველაზე ის უხვია ყველასათვის ვინც მოუხმობს მას რადგან ყოველი ვინც მოუხმობს უფლის სახელს გადარჩება მაგრამ როგორ მოუხმონ მას ვინც არ იწამეს როგორ ირწმუნონ ვის შესახებაც არსმენიათ როგორ მოისმინონ ქადაგებლის გარეშე და როგორ იქადაგონ თუ წარგზავნილები არ არიან როგორც წერია რამშვენიერია სიკეთის מחარებელთა ფერხნი მაგრამ ყველამ როდი ისმინა სახარება რადგან ამბობს ესაია უფალო ვინ ირწმუნა ჩვენგან მოსმენილი ამრიგად წმენა მოსმენისაგან ხოლო მოსმენა ქრისტეს სიტყვისაგან მაგრამ ვამბობ ნუ თუ არ მოუსმენიათ, პირიქით, თელ დედამიწას მოედო მათი ხმა და ქვეყნის კიდეებს მათი სიტყვები. მაგრამ ვამბობ, ნუ თუ არ იცოდა ისრაელმა. პირველად მოსე ამბობს, მე გავაღვივებ თქვენში შურს არა ხალხით, გაგარისხებთ უგუნური ხალხით. ხოლო ესაია გაბედულად ამბობს, მიპოვეს მათ, ვინც არ მეძებდა, გამოვეცხადე მათ, ვინც არ მკითხულობდა. ხოლო ისრაელს ეუბნება თელ დღეს ვიწვდილი ჩემს ხელებს ურჩი და გაუგონარი ხალხისაკენ